თეთრი მრავალი ისტორია უკავშირდება მოსაყოლად მარტო აქედან გადამხდარი ბიჭების ამბების გვეყოფა რომლებიც შეყვარებულთათვის ვაჟკაცობის დამტკიცებას ცდილობდნენ აბა ამ სიმღერას ასე უბრალოდ ხომ არ მიუძღვნიდნენ ხიც ჩომის და გორას და მაქს დარდები საფიჩხიაზე ვინოს დავლეოდა თეთრი ხიდიდან გადავა თეთრი ხიდი გარდა უძველესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლისა, ოდითგანვე ქუთაისის შეყვარებულთა პაემნის ადგილად ითვლებოდა. შეყვარებულ წყვილებს ერთგვარი რიტუალი ჰქონდათ სიყვარულის ნიშნად, ისინი თეთრ ხიდზე ბოქლომებს ამაგრებდნენ, გასაღებს კი წყალში აგდებდნენ. ახლად რეაბილიტირებულ თეთრ ხიდზე კი არცეთი ბოქლომი აღარ შეინიშნება. ვიცოდი რომ ეს იყო რაღაც სიყვარულთან დაკავშირებით ისა და მომწონდა ისე კარგი იყო იმიტომ რომ სხვა ქვეყნებშიც ასე არის ხო და რა ვიცი აბა რატო აიღეს რა ვიცი მე მგონი მისაღები იყო და კარგი იქნება თუ ეს ტრადიცია აღდგება ბევრი ახალგაზრდა მოდიოდა და აი თავის სიყვარულს თავის გზნობებს გამოხატავდა ამ ბოქლობებს აი ქრა შვილო სიყვარულიც და ყველაფერი გამქრალია იმნარი ცხოვრება გვაქვს და იმნარი მომავალი აქვს ჩვენ თაობას. იღებდნენ ხიც დახსნეს მაშინ. და ახლა ალბათ შეაბავს ახალგაზრდობა ისე. სკარკეული სიმბოლო იყოს სიყვარულის ალბათ. თუმცა ეს სიყვარული ახლა მხოლოდ ამით არ გამოიხატება, მაგრამ ეს ახალგაზრდობას აქვს რაღაც თავისი სიმბოლოები და ძალიან კარგი იქნება თუ გაგძლდება. მე მგონი არ იქნება პრობლემა და არც არავინ შეზღუდავთ ხო ამაში. წყვილები თავისურვისამებრ ამბავდნენ, მაგრამ მე ჩამოხსნენ და თუ არ გადაყას იმედია მიაგებენ. როგორ მიაგებენ ესეც ცოტა სათო მე ის უფრო მომწონდა, აი ძველი ხიდი გაცილებით უფრო მომწონდა ვიდრე ეს. უსაფრთხოების კუთხითაც და ნუ ახლა სილამაზე არის, მაგრამ ხარისხი და უნდა შეესაბამებოდეს. ქუთაისის მერიაში აცხადებენ, რომ ბოქლომებს, რომლებიც თეთრ ხიდზე იყო მიმაგრებული, უშუალოდ ხიდის ისტორიასთან არანაირი კავშირი არ აქვს და ეს უბრალოდ ტურისტების მოფიქრებული ჩვეულებაა. როგორც მერიაში ამბობენ, ახლაც შეუძლიათ მოქალაქეებს ხიდის მოაჯირებზე ბოქლომების დამაგრება. რაც შეეხება ძველ ბოქლომებს, მათი ბედი გაურკვეველია, თუმცა ვისაც როგორ უნდა, ისე იფიქროს.